მეგობრებო, გრძელდება ჩვენი გადაცემები, გრძელდება იმერის გარშემო საუბრები. ჩვენ რა თქმა უნდა, ჩვენი გადაცემების ძირითადი მიზანი არის ის, რომ დავეხმაროთ ივერიას გვერდში დავუდგეთ და მივახციოთ იმ მიზანს, რაც დასახულია წლის დასაწყისში, რომ ივერია მოხდეს მესამე ლიგაში. ჯერჯერობით მესამე ლიგაში, რომ თორე მიზანი უზენაესია, ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ იმ ოჯახს, რომელსაც უმაღლესი ლიგა ჰქვია. სპონსორზე აუცილებლად უნდა ვთქვათ, ვახო მოგახსენებთ. მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენი მხარდამჭერი კომპანია, ისევ ჩვენ გვერდით არის ვიტამინ ფაუერსი, პირველი საკვებ განამატების კომპანია, ქართული, ახალი ძალა სპორტში და ბატონო გოგის სიახლეა კიდე ჩვენ გადაცემას შემოგვერთდა კიდევ ერთი სპონსორი, მხარდამჭერი კომპანია, რომლებიც დიდი ხანია ჩვენი გუნდის გვერდზე დგანა და უამრავი დახმარება და სასიკეთო საქმეები აქვს გაკეთებული ჩვენი გუნდისთვის. ეს არის ბენზინგასამართი სადგურების ქსელი კონექტი. უმაგრესი ხალხი, უმაგრესი ბიჭები, ბევრი ვიცი მათ შესახებ და ყოველი წუთი ყველა თამაში დადიან ჩვენი გუნდის თამაშის, აქტიურად გულშემატკივრებენ ოჯახებთან ერთად დადიან და უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო ბენზინგასამართი სადგურების ქსელს კონექტს. ძალიან კარგი. მივესალმები ამას რა თქმა უნდა. დღეს ჩვენი სტუმარია შეიძლება თამამად ითქვას, რომ ერთგვარი ლეგენდა ჩვენი გუნდისა, კაპიტანი ჩვენი გუნდისა, ბორის დერევიაჩენკო, რომელიც შეიძლება თამამად ითქვას ყველაზე დიდი რამდენი წელი აქვს თამაშობს ივერიაში? საერთო ჯამში 16 წელიწადი არის 2009 წელი. მე არც მახსენდება 16 წელიწადი შეიძლება ჩემთან ერთადაც კი რა თამაში. ბატონო გოგი 2009 წლიდან და მე მანამდე 4 წელიწადი ნათამაში 20 წელიწად 21 სეზონს ვატარებ წელს. გენაცვალე. ორი რითი დავიწყოთ იცით? მოდი შეკითხვები უამრავია, ბუნებრივია. მოდი შენი გვარის გენეალოგიით დავიწყოთ. საიდან მოხდა დერევიაჩენკოები ხაშურში ჯერ ამით დავიწყოთ. პაპაჩემის მამა ჩამოვიდა. ეს აი რკინიგზა რო გაყავდათ ის პერიოდი. კი, 1920 წელიწადი ჩამოვიდა. ბინები მისცეს რკინიგზის ინჟინერი იყო? ის მუშა იყო. რკინიგზის. კი, რკინიგზის მუშა იყო. 5 წლის იყო პაპაჩემი ვასილი და დაბინავდნენ წარმოშობა უკრაინიდან. კი, წარმოშობა უკრაინიდან ვოლოშიოგრადის ერთ-ერთი სოფლიდანაა. სუდერევიაჩენკოები. იქ თუ გაკონტაქტები? კი, სხვათა შორის იყვნენ ჩამოსულები რამდენიმე წლის წინ მამაჩემის მამიდაშვილები. გადასწავლი. გვეძებს ინტერნეტ სოციალური ქსელით და მოგვადგნენ მანქანით პატარა იუმორიც იყო. დერევიაჩენკოს ეძებთ და გავიტყვი იცნობთ და ვიცი აქეთკენ ცხოვრობენ მეთ და მიგნებავთ კონკრეტულად გიორგი მინდა მამაჩემზე თქვა და ცოცხალია ეს კი რა თქმა უნდა მობზადეთ შვილი ვარ მეტი შვილი რომ გაიგეს გაუხარდა ძალიან. რაც უნდა დაიკარგოს ახლა ეგეთი კონტაქტები რა. რა თქმა უნდა ის მართლმსაჯულობით გავაუწეთ იქ წვადი, ხინკალი, ხაჯაპური უცბად იწოს. და ასე ახლოს გავიცანით აი წლების დაბადებულები არიყვნენ ის შამშულიშვილი. საფეხბურთო დინასტიები, ანუ სოფლიო მასშტაბით ახლა უხეხულიში დარებაც არ მინდა გამოვა ისმაიხელი ბევრია მოკლედ როგორ ჩამოვთვალოთ საფეხბურთო მაგრამ აი ისეთი მასშტაბური როგორც თქვენა მართალია სულივერიასთან არის თქვენი კავშირი მაგრამ საიზმაშოს დაიწყო პაპა კი პაპამ დაიწყო ხაშურის ლოკომოტივი ერქვა ლოკომოტივი ბევრზე შეიცვალა სახელი კი ბევრზე შეიცვალა იმ პერიოდში მერე მამა გააგზელა რომელიც ცოტა ხანი იყო სოხუმის დინამოში თამაშა აფხაზეთში ჩამოვიდა გააგზელა მერე ბოლოს განანტერის გუნდი იყო მეორე გუნდი იქაც დაასრულა 40 წლის ასაკისა იყო კიდე თამაშობდა შესაბამისად მეც მე პაპის თამაში სამწუხაროდ არ მახსოვს და დანარჩენი თქვენი შტოს ყველა მახსოვს პაპის სამწუხაროდ მარტო სურათები შენ სხვა მოვიწია მამამის არ მოვიწია რა თქმა უნდა არ მოვიწია
და თვითონ ბორიასთან მოიწია, ხო? ბორიას მოუწია ჩემთან. ბორიას მოიწია. საინტერესო. მე მართლა თენგიზოსაძესთან არ ვაკეთებ თამაში. ბადრის ტემანაძე. ზენგოსაც ეგ პერიოდი სხვაგან იყო, თორე აქ ივერიაში რო ყოფილიყო ის პერიოდი. მე მგონი ან გორში იყო, ან ბათუმში და ეს არა, უკვე მე რო ივერიაში გადმოვედი 1999 წელი იყო. დამთავრებული ქონდა კარიერა. კი. ბადრის ტემანაძე, გიორგი ჩადუნელი, ზაზარა სამრიძე და ეგენი თავისა. მოთამაშეები ვიყავით მე მწვრთნელი. და ახლა პატარა შენი პატარაც აგზერებს და რამდენადაც ძალიან წარმატებული. უფლისყალობით კარგად მიდის მის კარიერაც. მე ახლა ბოლოს რო წავიკითხე, ბორის, აი პატარა რაღაც რუსთავის გუნდში რა ხდება? ანუ ემატება მასშტაბური ტურნირები და საერთაშორისო ტურნირები. ანუ იმათმა აღმოაჩინეს რომ ასეთი მაგალითად აი როგორი ისტორია გიორგის აი ბენდელას თასი რომელიც ყველა ასაკის ნაკრების ფეხბურთელებს აქვს თამაშები უნდათ მონაწილეობა მიიღოს და ამიკავშირდა ჩვენი მეგობარი რამაზ დალახაძე 19 არის რუსავს უნდა გუნდის გაყვანა და რამაზ დალახაძე მაგით მიჩი უჩვენებაში და კი დამირეკა რომ მეკარი აკავთ და შეგიძლია ჩამოვიყვანო რუსთავი დიდია ამ ხელა ქალაქი არის და ჩამოვიდეს ერთი პატარა ბიჭი და პირდაპირ ზიგისაჩი დააყენონ არ მინდა ეგრე ჩამოვიყვან ამდენივე ვარჯიში შეხედეთ და შესაბამისად თუ მოგეწონებათ გაიგოთ რომ კარგი გუნდი ხარ წელიწადნახევრი დიდებში მოეწონათ წაიყვანეს თუ წელიწადნახევრის დიდებში თასის ფინალი თამაშეს და ფინალში წააგეს იბერიის და საუკეთესო მეკარეთას ზაზა ბენდელიანის სახელობის პრიზი გადასცა მეორე წელიწადს უკვე ჩემპიონები გახდნენ თავის ასაკში გადასარევი ასე რომ ივერიაში უფასოვანი მეკარე ეძება ღმერთმა ქნას დიდი მეკარე გამხდარი იყოს ქართული სკოლა ზოგადად მეკარეების ქართული სკოლა კარგი სკოლა გვაქვს ჩვენ არ აქვს სული სკოლა ამ ბოლოს განსაკუთრებით განსაკუთრებით რა ბიჭები წამოვიდნენ მამარტაშვილზე აღარ არის ლაპარაკი მაგრამ დანარჩენებიც კი საკმაოდ ბევრი პერსპექტივები ბიჭი იზრდება ძალიან მომწონს იბერიის მეკარე მაგალითად ახლა რომელმაც იქ მაგნიუსთან კი წავაგეთა სამი მაგრამ მაკარიძეზე იცახე მაკარიძე კარგად ითამაშა კი ნაკრების მეკარე იყო წლების ასაკოვანია კი ასაკოვანია კარგი დაუბრუნდეთ იბერიას რა ხდება დღეს გუნდში დღეს გუნდში ახალი ეტაპი იწყება მეორე წრის გუშინ განახდა სავარჯიშო პროცესი პროცესი ჯერ ხო განახდა უკვე დაიწყეთ კი დაიწყეთ გუშინ შევიკრიბეთ რამდენიმე კაცი არის კიდე ჩამოსასვლელი შევიკრიბებ და სულ ყოფილად გავაგზავნებთ უკვე ამ პირიდან ბორი ეგრეთ წოდებული ზბორები ქართულად რა შეკრება არის საუბარი ნუ ამ ეტაპზე ჯერ არ ვიცით ველოდებით სხვადასხვა ადამიანების პასუხს პიროვნების პასუხს იდეაში არის სურვილი რომ გაგვატარონ ერთი შეკრება მინიმუმ 7 არა და მე მახსოვს გასული სეზონი ხო ძალიან იმუშავა იმ შეკრება გახსოვს კი მიუხედავად იმისა რომ გვიან დავიწყეთ კლიმატური პირობების გამო მეორე წრეს გასული კი არა წინა წელს ვამბობ წინა წელს გახსოვს ივერიაში შეიკრიბა სასტუმროში კი მეორე წრე რეგიონული ლიგის როცა პირველად კი ძალიან დიდი შედეგიც არის როგორ არის ორჯერადი ვარჯიში რეჟიმი ყვება სულფასოვანი რა თქმა უნდა სპორტული ყვება ბევრ ამისთან არის ასოცირებული ამ ფიზმომზადებასთან და წვნელის მეთვალყურების ქვეშ ვარ და იცის რა დაკულთვა მოგცეს იმ ყვებისა და ყველაფრის მესაკრას გამოვიდეს ერთკვირიანი შეკრებაც რომ გამოვიდეს კი აი 7 დღიანი 8 დღიანი კარგი იქნება წელი ძალიან კომფორტულად ძოს თავს როცა ხედავს ფეხბურთელი გასჭამს რა თქმა უნდა და რა დატვირთვა შეუძლია მიცეს ფეხბურთს ეს არის ჩვენისთვის რავი ალბათ ძალიან დიდი ფუფუნი რა თქმა უნდა რა ხო მოგესა გავაგზავნეთ ახლა საუბრებს ერთი კითხვა მინდა დაგისვა ახალხანს დაბრუნდი ჩემიდან ყავდა რომელიც ლიანები შეკრებაზე ყავდა პატარა ივერიელები 2016 მოგეწინეთ რომელიც ლიანები 2016-2017 წლიანები და საკმაოდ ნაყოფიერი შეკრება გამოგვივიდა ამ ხანაგული თამაშებიც ვითამაშეთ ვაკის დინამოს ვაკის ფილიალს მოვუგეთ 8-2 მითხრა აი რა ვიცი ნახე რა მე სიამოვნება ამ ეხანებ უჩი არ მივიღია უჯექი და სიამოვნებდა და უყურებდა და თბილისელები ფილმში სტადიონებში კი ბუნებრივი სტადიონებზე ცოტა ცუდ მდგომარეობაში მაგრამ თამაში შეიძლება თბილისელები ასე თქვა ჩოქში იყვნენ რა ვაიმეტო ის თან ვარგებს და ეგეთი შეძახილები ისმოდა არიან მერცხლები ჩემი ბატონი კი სოთაშორი ბატონო გოგი
ჩემი მოწაფე არის ვახოსთან მეკარე, კარგი ბავშვი იზრდება. ცოტნე რომიძე ვახოს კმაყოფილი არის მის ჩვენი ივერიაშიც ახო აი ზოგადად ღმერთმა გაანაცვლა საცხობოს აი ჩვენი ლადორო მეკარეების სკოლა მაგარი ყო ცუდი მეკარე არ სკოლია ივერიაში ზოგადად მოწვეული მეკარე ყოლი თაგონი იკუშა ყოლდა მაგრამ გვარამაძე იკუშა ჩვენებული იყო ხაშურში გახდნენ ნაკრების მეკარეები აკეთებდნენ მეკარეები ნაკრებში ხდებოდნენ პირდაპირ და ევროტურნირებში მოვიკითხოთ ნიკუშა თუ ვიყურებს მოგიწვა ნიკუშა დათო გვარამაძე ეგ ლიცენზიას რო გავდივარ იქ მიტარებს ლექციებს ვებხეაბიცაძე იყო ძალიან მაგარი მეკარე მაგარი ბიჭი კი მახსოვს რაჭველი საშიცავარი გამყოფი ბოლოს მე რო ვიყავი შავაშა სახე შავაში და რამაზი ხაშიდაძე რამაზი არა ჩვენ პერსპექტიული მეკარე იყო და ითამაშა არასებობს ფეხბურთელი ორი რომელსაც თავის კუმირი არ ყავდეს მით უმეტეს მეკარეს ეცა შენი კუმირი ჩემი კუმირი იყო ფეხბურთი რო დავიწყე ფეხბურთ თამაში რო დავიწყე მაშინ იყო ძალიან მაღალ დონეზე პიტერ შმეიხელი დიდი მეკარე იყო როგორ შეიძლება თამაში ნახტომი არ გაიკეთებინა და ისეთ ადგილზე იდგებოდა სადაც უნდა ყოფილიყო ან პოზიციურად თამაშობდა ძალიან სასაუბრო ახლა წავიკითხე ფერგიუსონიცეს რაღაცაზე აუკვირდიოდ ისე შემოხვდა რო დაერთხო იმ წუთში მოვკვდებოდი გასას მანჩესტერის პერიოდზე ფერგიუსონ შიშითა აღარ ვიყავი რომ და იმას რო შემოეკრა ჩემთვის ცოცხალი აღარ ვიცნებოდი შემდგომ მე 21 საუკუნეში ბუფონი უკვე ყველასთვის ბუფონი და ნოიერმა სულ სხვა ძირითადი სამი თვისება რაც მეკარეს აუცილებლად უნდა გქონდეს უპირველეს ყოვლისა შრომის მოყვარეობა რაც თავარი უნდა მეკარე სხვა სპეციფიკა სხვა ფეხბურთელის შრომის მოყვარეობა აი რა შეიძლება კიდე რო ვთქვათ დღევანდელ თამაში ფეხით თამაში ხო რა თქმა უნდა ფეხით თამაში და ნოიერმა აი ხელა მნიშვნელობა მაგი დავიწყე ზუსტად რომ ნოიერმა სულ შეცვალა საერთოდ სოფლიო დონეზე აი ხო ფეხით თამაში აუცილებელია და ერთადერთი ყველაზე ძნელად რაც გამოუდის ყველა მეკარე და აი საქართველოში გამოსვლაზე თამაში ანუ გამოსვლაზე თამაში ჭირს აი რამდენი ხაზზე ძალიან მაგარი მეკარე მე მეკარეებს არ ვიცი დამეთახმებით თუ არა აი გამოსვლაზე ვამბობ რა ვიც ყველაზე მაგარი ვიც მახსენდება დასაევი მახსენდება გასაევის არ მე მახსოვს აკაკი ზევაძის თამაშები ზევაძის გამოსვლები აი მომწონდა ძალიან დასაევი ახლა მე მაინც საბჭოთა პროდუქტივი საბჭოთა ფეხბურთი მახსოვს კარგად რა დასა რაღაც საოცრება იყო მაგრამ დაუმთავრა მე იმის გოლმა ამბასტენის გოლმა მოკლა კაცი ბიჭი დაუმთავრა საერთოდ ის კარიერა დაუმთავრა ისეთი დაარტყა ორი იმის გარდა რომ ეკარე ხარ დიდი ფუნქცია გაკეთრია გუნდში ხარ კაპიტანი გუნდისა სხვადასხვა თვალ კაპიტანის დაწვეს თვალბათ მომეთახმება კი რა თქმა უნდა კი როლიც რა თქმა უნდა შესაბამისად უფრო საპასუხისმგებლოა პატივისცემა მწვრთნელებსა და ფეხბურთელებს ერთმანეთში კავშირი ავტორიტეტი უპირველესია რა თქმა უნდა კომუნიკაცია მიმართვა ფეხბურთელების მიმართ აი შენ უკანა ხარ ფეხბურთელები წინ არიან კაპიტანი ერთგვარად ლიდერიც არის ბუნებრივად აი ლიდერი აი ხوار შენ შემთხვევაში ვამბობ ხوار გიშლის ხელს რო მაინც მოედანზე რო იყოს ლიდერი პირიქით მოედანზე უნდა იყოს მოედანზე ცოტა ყავს ჩემი აუცილებლად ნიკოლოზ ივანაშვილი ეს ის ავტორიტეტი კი რა თქმა უნდა ჩვენ ანუ მეკარეს არ აქვს უფლება გამოვიდეს და საერთოდ სასაუბროთ მეორე ნახევარზე ანუ ვიცე-კაპიტანია კი ვიცე-კაპიტანია ნიკოლოზი და გვაქვს აი ეს კომუნიკაცია ერთმანეთში თუ რამის თქმა უნდა ჩამოვიდეს ნიკოლოზი ვეტყვია და ანუ ის არის სოფლიო ფეხბურთში აკაცესია ხო კაპიტანის გარშემო კი მეკარეა კაპიტანი და მე ეს ოფიციალურად ასახდება კი ოფიციალურად ასახდება რომ უშუალო ერთი კაცი ფეხბურთელი სტადიონზე მყოფი რომელიც არა ანუ მე რომელ ფეხბურთელსაც ამოვირჩევ ის ფეხბურთელი მივა და საჭთან ექნება კონტრა რომ მივიდეს თავიდანვე ჩაკენებული ამ საჭიროებაში კი რა თქმა უნდა სხვა რომ მივიდეს თამაშის წინას უკვე საჭი გაფრთხილებული თამაშის დროს რო ვდგებით ვარჩევთ სტადიონი მაგ დროს უკვე მაქვს საჭთან საუბარი რომ ეს სადა ეს ფეხბურთელი მოვა კონკრეტულად და თუ საქმელი იქნება
იმასთან კონდეს კომუნიკაცია. მოდი ახლა მეორე წრე იწყება, როდესაც 12 აგვისტოს ვიწყებთ მეორე წრეს და თავიდანვე ერთ-ერთ ლიდერს ვეძახი იბერია ჩამოდის. არა, გავდივართ. იბერია სტუმრად რაფული თამაში გვაქვს. კი. მაგრამ აი კარგი შეიძლება სტატისტიკა გვაქვს. არც ერთ თამაში არ გვაქვს იბერიასთან წაგები. ღმერთო ასე გაგზავნეთ. წლების განმავლობაში ძალიან ხშირად ჩვენ მოგვიწია ხოლმე იბერიასთან. კი, რეგიონ ლიგაში ყოველ ჩვენთან კი. ეს გუნდი? კი. ჩარჩან არ მოხვდით ერთ ჯგუფში და მოახერხა გადმოსვლა მეოთხე ლიგაში. ისიც გადმოვიდა ჩვენ გადავედით კიდე გადაიკვეთა ჩვენი გზები. ასოლის გასვლებზე არ აქვს აგება. არა, არც გასვლადი არც სახში. მე ახლა დაუდესტურებული ინფორმაციას ვამბობ, ბუნებრივია, მაგრამ მე მგონი რამდენიმე ძირითადი ფეხბურთელი წავიდა იბერიასო. კი, არის რაღაც ინფორმაცია. ხო, აი დაუდესტურებული ინფორმაციას მე წავიკითხე. ხო. ერთ-ერთი ჩოხატაუში გადავიდა. წამყვანი ფეხბურთელი იბერიის. ნუ სახელგვარი ზუსტად არ მახსოვს. ხო, აი მეც ვიცი. მაგრამ კარგი ფაქტია, რომ კარგი მოდია მძლებს ზოლაპრების. რესურსი აქვს, ძალიან ბევრი ფეხბურთელები ყავს და შესაბამისად არ უჭირს ფეხბურთელების არჩევა. ამ რესურსზე ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ, მე დავახმარ და რესურსზე არის საუბარი დავიმატოთ ფეხბურთელები. არის საუბარი მაგრამ დაველოდებით კი არის რაღაც საუბრები, არის საშუალებები, რომ რამდენი დაველოდებით მოვლენების განვითარება და უახლოეს დღეებში მოგახსენებთ შემდეგ გადაცემაში ყველაფერი გეცოდინება. კი რომელი გოლი გჭირდება ყველაზე ძალიან გაზრდილება? ცენტრალური არა, ნუ განსაკუთრებულად ცენტრალური წელი გვინდა, იმიტომ რომ ფაქტიურად ჭანკოტაძის წასვლის შემდეგ დავრჩით ცენტრალური წელის გარეშე და მოგვიწია. შეიძლება სალაპარაკოც რა ისმის ჭანკოტაძის ესე? ვიცით, ელოდება საბუთს. საზღვარგარეთ. ხო, საზღვარგარეთ საბუთს და დაბრუნებაზე ახლა საუბარიც აღარ. მგონი არა. ვიცი, არ გვაქვს ცენტრალური ფაქტურად ცენტრალური წელის გარეშე მოგვიწია, პირველ რიგში ნიკოლოზი ჩამოდიოდა. ხო, აი ნიკოლოსაც არ არის თავის სამპლუა. ხო, კი, ძნელი. თავიდან გუნდისთვის ძნელია. ცენტრალური თავდაცველიაც წელს გაგვიჭირდა ნაკლები გოლი ბაკატანი ხარაიშვილი დიდ როლს ამაშობდა წინა წელს ჩემპიონები რო გავხდით. ფიქრობ, რომ თითო ადგილზე თითო ფეხბურთელი მინიმუმ რომ შესაბამისად სკამის ცოტა გრძელი იქონდეს, იმიტომ სეზონის გრძელი არის. მეორე წრე უფრო მეტი თამაშია, პირველი წრეები თამაშით 13 თამაში და მეორე გვაქვს 17. მე ჩვენი ემოციებიდან გამომდინარე, ჩვენი ფეხბურთელების ეს ყვითლები, ეს ყვითლები ვერ მოვიშორეთ, ეს ყვითლები ამდენი. ახლა სხვა ვიწყებთ დანაკლისით. ძალიან დიდი დანაკლისი. სამი ფეხბურთელი გვაკლია. შუმბაძე, ხაჩიძე და მახარობლიძე აგეყოლება იბერიასთან. მაგრამ მივოდევნებთ, რომ კარგად დავიწყებ მეორე წელს. ვინმე საფლაზე ხო არ არის, ჯვარი სერია, მაგრამ როგორც ვიცი, გაუშვეს დატოვეს გუნდი ფეხბურთელებმა. დატოვეს. სწორია, თქვენ უკვე გეცოდინებათ. კი. ვინ წავიდნენ? კუნჭულია წავიდა, გიორგი კუნჭულია. ლიდერებიდან ხო არავინ არ გაქვს. არა, ლიდერებიდან არავის არ დაუპოვებია. იმიტომ რომ აი ამ ბოლოს მაგრამ ეს რაღაც ფეხბურთელები პრესაში კარგი პრესაც აქვს, არა, უნდა კონდეს კიდეც კაცო და თუ კარგუნჩი წავიდა, ჩვენ როგორ უნდა დაუშალოთ ეს ზაზიკაშვილზეა დიდი საუბრები ამ ბოლო პერიოდში ვნახე მე პრესაში და ისაც და ყოველ შემთხვევაში ღმერთს მაქნოს ეს სეზონი ჩავამთავროთ და მე როგორც ვიცი, აქ რჩება და ჩვენ უნდა რომ თავისი დიდი წვლილი შეიტანოს ლიგას სამში გადასასვლელად. არ მიდის ასათ შესაბამის აქვს ბევრი შემოთავაზებები აქვს მათაშორის უფრო კარგი შემოთავაზებები, მაგრამ როგორც ხაშურელი კაცი და როგორც აი გულიანი ფეხბურთელი ასეც უნდა იყოს. ყველამ კარგად ვიცით როგორ იხარჯება ზაზიკაშვილი თამაშები. ასეც უნდა იყოს, ასეც უნდა იყოს. უთამაშო იბერიაში გული ხაშურულად უნდა გგები. რა თქმა უნდა. იბერიაში და შემდეგ ყველაფერი გამოვა. რა ვიცი, ახლა დიდი მადლობა ჩვენ სტუმარს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენს კაპიტანს და იმედია რომ მეორე სეზონი უკეთესი იქნება ყოველ შემთხვევაში. კი, ვიმედოვრებთ რომ უკეთესი იქნება. მე თვითონ ისევე დავიწყოთ როგორც პირველი სეზონი, პირველი წრე დავიწყეთ. რა იყო მაინცის პირველი 10 თამაში? 6 თამაში მოვიგეთ. 6 თამაში მოვიგეთ ზედიზედ. ეგ დავიწყოთ. მე მგონი არავინ არ ელოდა. არ მოსულს არ გამიჭირდება. სამი გუნდი გადის. კი, პირველი სამი გუნდი გადადის. ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის რომ უპირველეს ყოვლს ხაშურის გულშემატკივრები გავახაროთ, ხაშურები გავახაროთ და ჩვენც გავიხარებთ იმ ლიგა 3-ში მონაწილეობისას. უკვე პროფესიონალი ლიგა ქვია და ბიჭები ხო, სხვა მიდგომა იქნება. ისეთი ფეხბურთელები ყავს, რომ უნდა ითამაშონ.
უფრო კარგი ფეხბურთი და მე ჩვეულებრივ გულშემატკივრის პოზიციიდან გეტყვი, გაიზარდნენ, აი ჩემს თვალწინ გაიზარდნენ თქვენი ბიჭები, აი ჩემს თვალ დაწყებული პატარა ბავშვური შესაძლებლობები მოზიოდ, ეს ბავშვური შესაძლებლობები უკან დარჩა. უკვე გუნდია, ფეხბურთელები არიან, რა თქმა უნდა. შეკრული გუნდი ერთ მუშტად ვარ შეკრული, ერთი ოჯახი ვარ, ყველაზე თავარი რაც არის, მე როდი შესულმა დავუშვებ. ძველი ასწორებს, ძველი რომ დავუშვებ, მე ვასწორებ და ანუ ერთმანეთის გვერდში დგომით, ერთმანეთში ანუ ერთსულოვნებით, ერთი დიდი სიყვარულით კეთდება ერთი ძალიან დიდი საქმე. რასაც ქვია ხაშურის ივერია. დიდი მადლობა, გამომშვიდობა. მადლობა მაყურებლებს, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, გამოიწერეთ ჩვენი ივერია არენა, ივერია პლუსი, გამოიწერეთ და მუდამ გექნებათ იმის შესაძლებლობა, რომ ივერიის შიდა სამზარეულოს გაეცნოთ. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა